Wortklasse. Da imedi zarmobidgend. Fitnessi dilit. Ჯანსაღი ცხოვრება იწყება ჩვენთან ერთად. დიდი მშვიდობისა, მოგესალმებით ვორლდკლასიდან. დღეს წარმოგიდგენთ ფუნქციონალურ ვარჯიშებს ჩემს პირად მწვრთნელთან, ირა სიროტასთან ერთად. ეს არის ფუნქციონალური ვარჯიში და მისი შესრულებისთვის საჭიროა მინიმალური აღჭურვილობა. ის მიმართულია სხეულის სწორი ტანადობის ფორმირებისა და მისი ფუნქციონალური გაუმჯობესებისკენ. ვარჯიშისთვის გამოვიყენებთ მხოლოდ ორ ჰანდელს. ამ ვარჯიშის შესრულება შეუძლია როგორც დამწყებს, ისე კარგად მომზადებულ ათლეტს და იდეალურია ცხიმების დაცვისთვის. გახურება არის ვარჯიშის განუყოფელი და აუცილებელი ნაწილი, რათა ოპტიმალურ დონემდე გავზარდოთ პულსი და აღვაგზნოთ ნერვული სისტემა. ამისთვის დინამიკურად, მოძრაობაში უნდა გავხურდეთ. პროცესში ვთავთ სხეულის როგორც წელსქვევით, ისე წელზევით ნაწილებს. ასევე კორის კუნთებს და მნიშვნელოვან ყურადღებას ვუთმობთ ბალანსსაც. ეს ვარჯიში განკუთვნილია ძალის მომატებისთვის. მისი შესრულებისას პროცესში აქტიურად ერთვება საჯდომის, ხრის ორთავა და კორის კუნთები. მნიშვნელოვანია ვარჯიშის საშუალო ტემპში, სწორად შესრულდეს. ამ ნაწილში დატვირთვა ძირითადად ფეხის კუნთებზე გადადის. აქტიურდება კვადრიცეპსი და საჯდომის კუნთები. ის გვეხმარება სხეულის სრული კორსეტის ჩამოყალიბებასა და მის ფუნქციონალურ განვითარებაში. დადებითად მოქმედებს განწყობაზე და ხელს უწყობს ორგანიზმს ბედნიერების ჰორმონის გამომუშავებაში. ამ ვარჯიშის შესრულებისას ძირითადი დატვირთვა მკერდის კუნთებზე მოდის. ის სასარგებლოა სისხლის მიმოქცევის რეგულირებისა და ზურგის კიფოზისთვის. მნიშვნელოვანია იატაკზე საწყისი პოზიცია სწორად შევარჩიოთ. ესაა საბაზისო ფუნქციონალური მოძრაობა ზურგის კუნთებისთვის, რაც ზრდის სხეულში ნეიროენდოკრინულ ფონს. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ამ პროცესში ორგანიზმი დიდი რაოდენობით გამოიმუშავებს ჰორმონებს. ეს ვარჯიში მიმართულია ფეხის კუნთების განვითარებისკენ და გვეხმარება ზედმეტი ცხიმის დაწვაში. შესაბამისად ხელს უწყობს სასურველი ფორმების ჩამოყალიბებას. მნიშვნელოვანია მისი სწორად წესების დაცვით შესრულება. ამ დროს აქტიურდება საჯდომისა და კვადრიცეპსის კუნთები. ესაა შესანიშნავი მოძრაობა, რომელიც ავითარებს ფეთქებად ძალას და ხელს უწყობს როგორც ფეხის, ასევე მხრის კუნთოვან სისტემებს. მოძრაობა აუცილებლად უნდა შესრულდეს წესების სრული დაცვით, პროფესიონალ ინსტრუქტორებთან ერთად. ძირითადი დატვირთვა მოდის ზურგის ყველაზე განიერ კუნთზე და მუცლის პრესზე. ჰანტელის ამოწევის დროს სხეული მაქსიმალურად უნდა გასწორდეს და დაიჭიმოს. ასევე გასწორებული უნდა იყოს მუხლები. პროცესში სტატიკურად მუშაობს სხეულის მთელი კორსეტი. ესაა ორი იდეალური მოძრაობის შერწყმა, რომელიც მაღალი ინტენსივობის გამო დადებითად მოქმედებს გულ სისხლძარღვთა სისტემის მუშაობაზე. ის ასევე გვეხმარება ფეხის კუნთებისა და ხრის ორთავა კუნთის განვითარებაში. ესაა სრული მოძრაობების შერწყმა, რომელიც იდეალურია ვარჯიშის დასასრულებლად. ამ პროცესში ჩართულია მთელი სხეული. ივარჯიშეთ ვორლდკლასთან ერთად და აითვისეთ ვარჯიშის სწორი ტექნიკა. საკმაოდ დიდი დატვირთვა არის. მე ძალიან მომეწონა ამ ტიპის ვარჯიშები, იმიტომ რომ არის ჩართული ორგანიზმის აბსოლუტურად ყველა ჯგუფის კუნთი. აქედან გამომდინარე, ეს არის საუკეთესო საშუალება იმისთვის, რომ თქვენი ორგანიზმი იყოს ტონუსში. ამით დილის ვარჯიში დასრულებულია. ჯანსაღთა წარმატებულ დღეს გისურვებთ.